გეთანხმებით ყველაფერში რაც კეთდება უნდა გაკეთდეს ძალიან კარგად, მაგრამ იქ სადაც არის რაღაცა, ჯერ ერთი შეეკითხეთ, ვისაც უფრო მეტად შეხება აქვს ამასთან. ყველაფერს გიგაპასუხებთ ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მიმართულებით. ამ წუთში მართლა ვერ გიპასუხებთ რამე თუ არ მუშაობს, მაგრამ ეჭვი არ მეპარება, რომ ამაზე არსებობს მიზეზი. დღემდე, ანუ რამდენიმე მილიონი დაიხარჯა, თქვენ როგორც მაკონტროლებელი დაინტერესდით თუ არა ამ საკითხით? დამინტერესები და მივაქცევ ყურადღებას, მაგრამ საერთოდ ნებისმიერ მუშაობაში შეიძლება იყოს რაღაცა ისეთი მომენტი, რომელიც წინასწარ ადამიანმა ვერ გაქცეთ პასუხი თუ არ მოიმზადება და ამიტომ შეეკითხეთ იმას, ვისთანაც ამას პირადი შეხება აქვს ამ წუთში და შემდეგ ერთი რაღაცა მინდა გთხოვოთ. მე უარი არ გითხარით თქვენ ინტერვიუზე, მაგრამ ყველაფერი რაც თქვი ასე გააჟღერეთ. ანუ მე იმას გიკითხებით, რომ ლიფტები არ მუშაობდა, სამუშაოები ისე ჩაიბარა მერი. ეს რამდენად ნორმალური არის, როცა სამუშაოები არ არის შესრულებული და მერია იბარებს სამუშაოებს. ამ წუთში ვერ გიპასუხებთ, რომ არ არის შესრულებული, როგორ გინდათ, რა მინდა? თქვენ მე არ მომართავთ ისე, როგორც არის საჭირო. მიმართეთ ადამიანს, რომელსაც ეს ეხება და გიპასუხებთ და მაკონტროლებელი ხართ ქალბატონ ნეირიმა, ბათუმის საკრებულოს წარმოადგენთ და მართლ გუნდს. ბატონო, ეს საკითხი არ დასმულა, რომ ასეა საკითხი, თორემ მივაქცევდით ყურადღებას და მე ვიცი, რომ ეს ყველაფერი იქნება. ვინ უნდა დაგისვათ, თქვენ მაკონტროლებელი ხართ და დღემდე არის. მე გითხარით ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მიმართულებით აბსოლუტურად ამ წუთში გიპასუხებთ ყველაფერს და ზოგჯერ საკითხს როცა მომზადება ჭირდება, ხომ? ნუ ხიხელთებთ მომენტით, რომ ხელში გაქვთ მიკროფონი. ანუ ჯანმრთელობის კომისიით მანიპულირებთ, თუმცა თქვენ სხვადასხვა საკითხს და პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებთ ბათუმის საკრებულოს. თუ მხოლოდ ჯანმრთელობის საკითხები გეხებათ, მაშინ პოლიტიკურ განცხადებებს რატომ აკეთებთ საკრებულოს ხდომაზე? ეს ხომ თქვენი კომპეტენცია არ არის? ჩემი კომპეტენცია არის ყველაფერი, რაც შეეხება ქალაქ ბათუმში მუშაობას. ასე რომ მე უბრალოდ ეს კითხეთ უბრალოდ. საკითხი არის მოსამზადებელი და რომ უნდა გაქცეთ პასუხი, მიმართეთ იმ ადამიანს, რომელსაც ეს ეხება პირველ რიგში. თუ არა და რა თქმა უნდა, პასუხს მოგართმევთ ჩვენ. ერთი წლის განმავლობაში ეს სამუშაოები რომ არ არის შესრულებული, თქვენ არა გაქვთ კითხვები ამაზე? კითხვები მაქვს. რატომ ჩაიბარა თქვენი აზრით მერიამ დაუსრულებელი ობიექტი? სხვათა შორის არ ჩაიბარებდა მერია დაუსრულებელ ობიექტს. იქ იქნება რაღაც მიზეზი და თქვენ იცით რა არ მომწონს თქვენში? თქვენ როგორც კი მე მომართეთ, მაშინვე მე გავჩერდი და მოგეცით პასუხი და ამ წუთში უნან უფრო მოგეცით პასუხი. იმიტომ თქვენ გინდათ იმისი გაგება, ისი გაგებაც გინდათ. ძალიან დასანანია. всё დავამთავრე ლაპარაკი. გამორიცხული ამბავია, პროექტი არ ყოფილიყო დასრულებული და ისე ჩაებარებია მერიას და სხვა თუ კი რაიმე ხარვეზე არის, არ ვიცი, არ მაქვს ინფორმაცია. ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ამბობ, ეს პროექტი არ შესრულებულა ბათუმის ბიუჯეტიდან. არც კაპიტალური ტრანსფერი ყოფილა ჩამორიცხული ბიუჯეტში და დელეგირება ამ პროექტის შესრულებაზე ქალაქ ბათუმის მერიას არ ქონია. ბატონ თენგის ხალხის ფული დაიხარჯა. ამ შემთხვევაში გასაგებია, რომ მუნიციპალურმა განვითარების სააგენტომ დახარჯა ეს თანხა, მაგრამ თქვენ ხართ ბატონ თენგის დამასრულებით ნეთ კითხვის ფორმულირება, თქვენ ხართ მაკონტროლებელი ამ ქალაქის ხელისუფლების და თქვენ არ გაგიჩნდათ კითხვები, როცა პროექტი არის დაუმთავრებელი და ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ამაზე ვსვამთ კითხვებს. თუმცა როგორც ცნობილი არის, ბათუმის მერია არც საჯარო ინფორმაციას გასცემს, არც მათ შორის მედია საშუალებების კითხვებს პასუხობს. ამიტომ მე მრჩება ერთადერთი შესაძლებლობა, რომ საკრებულოს ხდომაზე მართველი გუნდიდან კითხვა დავსვა, ვინმეს დავუსვა. ამიტომ გეკითხებით და თქვენგან მაინტერესებს განმარტებები. კი ბატონო, ამბობ განმარტებას ვაკეთებ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ეს პროექტი, რომელიც არის ძალიან კარგი პროექტი, თქვენ ამბობთ, რომ არის დაუსრულებელი, მაგრამ მე რატომ უნდა დაგიჯეროთ თქვენ, რომ არის დაუსრულებელი? თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ხადია ამ მასალასთან მიყვება ფაქტები. ფაქტები ისე არ გაკეთდება ეს მასალა. ამიტომ უყურეთ, ნახეთ, როდესაც პროექტს ღებულობს ქალაქ ბათუმის მერია, დაუსრულებელ პროექტს ქალაქ ბათუმის მერია არ ჩაიბარებდა, ეგ არის გამორიცხული ამბავი. ლიფტები არ მუშაობს. ისე ჩაიბარა პროექტს, რომ დღემდე შუშუმოპირთათვის განკუთვნილი ლიფტები არ მუშაობს, შადრევნები არ მუშაობს, კომერციული ობიექტები დღემდე არ არის იჯარით გაცემული, რითაც შეიძლება მუნიციპალიტეტმა მიიღოს შემოსავლები. მე რაც ნანახი მაქვს ლიფტებზე ვერ მოგახსენებ. მათ შორის არ მუშაობს საპირფარეშოებიც. მე რაც ნანახი მაქვს, ანუ უყურეთ, ნახეთ რა ხდება იჯარით რო გაცე კონკრეტული ტერიტორიები, ამას სჭირდება კონკრეტული ტექნიკური დავალების შემუშავება, ხო მართალია? ერთი წელი გჭირდებათ ამისთვის? მნიშვნელობა აქვს ერთი წელი, რატო სეზონისთვის რო გაიხსნას რა პრობლემა იქნება? კარგი, გასაგებია, რომ ამ ხრივ გჭირდება დრო, მაგრამ რა შეგიძლიათ თქვათ უფუნქციო შადრევნებზე, უფუნქციო საპირფარეშოზე, უფუნქციო ლიფტზე, რამდენიმე მილიონი დაიხარჯა ამაზე, ბატონ თენგის? გავიგე, ბატონო სულხან, მაგრამ გეუბნებით მე გაძლევთ კონკრეტულ პასუხს. გამორიცხულია, რომ დაუსრულებელი
სამუშაოები ჩაებარებინა ქალაქ ბათუმის მერიას. ასეთი რამ მე რაც მახსოვს, რაც ამ ხელისუფლების წარმომადგენელი ვარ 2014-17 წლებში დეპუტატი ვიყავი, მე მთავრობაში მუშაობდი და ეხლა ისევ დეპუტატი ვარ, ხო? მე არ მახსოვს არც ერთი ფაქტი და არც ერთი შემთხვევა, რომ ქალაქ ბათუმის მერიას დაუსრულებელი პროექტი, რომელიც მას გადმოეცა არაფინანსური აქტივის სახით, არ ყოფილიყო დასრულებული და ისე მიეღო. აბა რატომ არ მუშაობს ჩემს მიერ ჩამოთვლილი ატრაქციები, ასე ვთქვათ? ბატონო სულხან, მე არ ვიცი, ერთხელ ვიყავი გახსნაზე და დანარჩენი ვიდეოთი გადაღებული როა დრონებით, ბრწყინვალე და შესანიშნავად არის გაკეთებული და თუ რომელიმე ხელისუფლების მაკონტროლებელი მედია საშუალებების მიერ გადაღებული კადრებში ასე ჩანს კი. რომელიმე კონკრეტული ტუალეტი არ მუშაობს, არ შემიძლია ვივარაუდო. საერთოდ არ მუშაობს, არც ერთი საპირფა არ ეშვა. ლიფტი არ მუშაობს, რომელიც შუშუმ პირთათვის და ეტლით მოსარგებლე ადამიანებისთვისაა განკუთვნილი. შეიძლება ვარაუდი გამოთქვა? შეიძლება ვივარაუდო, რომ რაღაც კონკრეტული დაერთება ჭირდება და მანამ სანამ არ მოხდება საეჯარო პირობების გამოცხადება, არაერთება. ხო შეიძლება ესეთი ვარაუდი გამოთქვა და დანარჩენი ხა დასუსტებით კითხეთ მერიის შესაბამის სამსახურებს და ისინი გაგცემენ პასუხს. მე გითხარით, რომ როცა მერია არ პასუხობს მედიის კითხვებს, ამიტომ ერთადერთი შესაძლებლობა რჩება, რომ თქვენ კითხოთ და მე გეუბნებით იმას, რომ თუ არ არის თუ იყო დასრულებული, რატომ არ მუშაობს ჩემს მიერ ჩამოთვლილი? შეიძლება ობიექტი მიიღო და ჩაიბარო და გადმოიფორმო რეში როგორც შენი ქონება, შენი აქტივი ქალაქის არაფინანსური აქტივი, მაგრამ ექსპლუატაციაში გაუშვა გარკვეული პერიოდის მერე. ამას შეიძლება ქონდეს თავისი მიზნები, თავისი მიზეზები და მიზნები შესაბამისი რატომაც არ გეთე ან სეზონისთვის მზადებისთვის ამზადებენ, ან რაღაც უკვე ქალაქის ვალდებულება რაცაა კონკრეტული თქვათ წყლის მილის დაერთება ან და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს შეიძლება ეს არის ჩემი ვარაუდი და უფრო დეტალურად ეხა მე ინფორმაცია არ მაქვს და უნდა გითხრათ გაგცეთ პასუხი მერიის შესაბამისმა სამსახურებმა. ანუ ქალაქის ცენტრში რა ხდება? თქვენ ამის შესახებ ინფორმაცია არ გაქვთ როგორც ცენტრშიც და მთელ ქალაქშიც გადასარავი რამე ხდება? ხდება ქალაქის აღშენებლობა, ულამაზესი ხეივანი გაკეთდა, შარშანაც როცა გაიხსნა ეს ხეივანი, მე მყავდა პირადად ჩემთან სტუმრები უცხოეთიდან ჩამოსული და ყველა იყო ძალიან კმაყოფილი და აღფრთოვანებული. მათ შორის როცა გადმოხედეს ზემოდან ქორთიარჩი გაუკეთე აპარტამენტები, იქ უქირავე მე აპარტამენტები და იქიდან რომ გადმოხედეს ქალაქს გაგიჟდნენ რა. დუბაიში ცხოვრობთო ესე მითხრეს 99% ჩამოსული ტურისტების ქალაქი მოწონს, ქალაქი ღებულობს ტურისტულ ოსკარს და დაანებეთ ახლა ერთი ტუალეტი თუ არ მუშაობს, რაღაც მიზეზი იქნება და გაარკვიეთ მერიაში. ბატონ თენგის საპირფარეშო არა, მე რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი ჩამოგითვალეთ, ლიფტები არ მუშაობს, საპირფარეშო არ მუშაობს, შადრევნები არ მუშაობს, ხალხის ფული დაიხარჯა რამდენიმე მილიონი ბატონ თენგის და თქვენ ამას უმნიშვნელოს ეძახი? უმნიშვნელოა ერთი ტუალეტი თუ არ მუშაობს, ამუშავდება ხვალ რა. ლიფტი როცა არ მუშაობს, ეთლით მოსარგებელი ამუშავდება, რა პრობლემაა? აი რა პრობლემაა თქვა ლიფტი კონკრეტული ედმით რა ქვია? არასდროს მუშაობდა, მაშინაც კი როცა თქვენ სამუშაოები გახსენით, დაათვალიერეთ. იმიტომ რომ ექსპლუატაციაში არ არის ბოლომდე გაშვებული. როცა ბოლომდე გაიშვება ექსპლუატაციაში, ლიფტების იმუშავებს და საპირფარეშოები. იცით რომ ლიფტების შესასვლელები არის დაზიანებული?